საქმეზე ჩატარებული გამოძიებით დადგენილი იქნა, რომ ზურა ბოტიაშვილმა დუშეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის თანამდებობაზე მუშაობის პერიოდში გადაწყვიტა შენიღბული ფორმით, ფიქტიური აუქციონის ჩატარების მეშვეობით რეალურ ღირებულებაზე გაცილებით ნაკლები თანხის გადახდით თაღლითურად დაუფლებოდა სახელმწიფოს კუთვნილ. ქალაქ დუშეთში მდებარე 920.8 კვადრატული მეტრის ფართობის მქონე შენობა ნაგებობას და 829 კვადრატული მეტრი ფართობის მქონე არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთს.